მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება. მე მისი წამყვანი ნიკოლოზ ჯავანაძე. დღეს ჩვენ 1 საათის განმავლობაში ვისაუბრებთ თბილისის ყოფილი მერის გიგი უგულავას მიერ განხორციელებულ ქმედებებზე, რომლითაც თბილისის მოსახლეობა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა. საუბარია თბილისის მეტროპოლიტენში განხორციელებულ სარემონტო სამუშაოებზე, რომლის შედეგადაც საკმაოდ საფრთხეშემცველი მასალებით იქნა გამოყენებული სადგურების გარემონტებისას და დღეს იქ არის კატასტროფული მდგომარეობა. თუმცა სანამუშაოდ აღნიშნულ საკითხს შევეხებოდეთ, მე მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო გარკვეულ პროცესებთან დაკავშირებით, რომელიც აი მშობის შემდგომ განვითარდა ქვეყანაში. პირველ რიგში მინდა მამწუხარებლად გამოვხატო მთელი ჩვენი ორგანიზაციის, და ასევე მედია კავშირ ობიექტივის სახელითაც საფრანგეთში დაღუპული ადამიანების გამო და ვფიქრობ, რომ ეს არ იყო ძალიან დიდი ტრაგედია, რაც მოხდა იქ და ამას რა თქმა უნდა არავითარი გამართლება არ აქვს, ვინაიდან რაც არ უნდა შენთვის მიუღებელი რაღაც პუბლიკაციები იყოს გაზეთში დაბეჭდილი ასეთი ფორმით და ამგვარი ხერხებით ბრძოლა, ეს არის ყოვლად დაუშვებელი. თუმცა აქ ერთი ფაქტი არის, რომ აღნიშნულ ტრაგედიას საქართველოში ზოგიერთები ცდილობენ სათავისოდ გამოყენებას და იმ გამოხატვის თავისუფლების გარკვეული ეგიდით ცდილობენ, რომ კიდევ უფრო მეტი აგრესიულობით დაარტყან ეკლესიას, პატრიარქს, რომელიც ეს ქმედებები დაიწყო უშუალოდ აი ამ საშობაო ცნობილი ეპისტოლეს შემდგომ, როდესაც თავდასხმები განხორციელდა და არის საფრთხე იმისა, რომ ზოგიერთმა იქ დატრიალებული ტრაგედია სათავისოდ გამოიყენოს და ის ჟურნალი, რასაც ბეჭდავდა გარკვეული სახით იგივე პუბლიკაციები აქაც დაბეჭდოდა. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში არ და ვერ იქნება განხორციელებული ის, რომ ქრისტეს და ღვთისმშობლის კარიკატურები იქნა წარდგენილი სხვადასხვა ჟურნალ გაზეთებში. ჩვენ ამას საზოგადოება და ქართველი ხალხი არ დაუშვებს და ეს ყველამ კარგად უნდა იცოდეს. ხოლო ჩვენ ფიქრობთ, რომ ის სიტუაცია, რაც არის შექმნილი არამარტო ეკლესიის, არამედ ყველა რელიგიური ორგანიზაციის მიმართ, ოდესაც ხან ერთს აყენებენ, შეურაც ხან მეორეს, აქ გამოსავალი უნდა იყოს ჩვენი აზრით ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანა, რომლის თანახმადაც რელიგიურ ორგანიზაციებზე, საეკლესიო მსახურებზე სიძულვილის ენის წარმოება და შეურაცხყოფები იქნება დაჯად. და სხვათა შორის ბევრ ქვეყნებში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც კი ეკისრებათ ამგვარი ქმედებებისთვის, მაგრამ ჩვენ აქ ასე შორს არ მივდივართ და ვფიქრობთ, რომ ამ პრობლემის ამოფრა სწორედ ადმინისტრაციული ჯარიმებით იქნება შესაძლებელი, აი ამის პრობლემის აღმოფხვრა. ანუ პიროვნება, რომელიც მაგალითად ნებისმიერ, აქ ეკლესიაზე არის საუბარი მარტო, ნებისმიერ რელიგიურ ორგანიზაციას შეურაცხყოფას მიაყენებს და აი ესეთ სიძულვილის ენას აწარმოებს, ის უნდა დაისაჯოს 300-დან 500 ლარამდე. განმეორების შემთხვევაში ერთი წლის მანძილზე ეს 1500 ლარი უნდა იყოს ჯარიმა ან 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. ფიქრობ, რომ როდესაც ადამიანს ეცოდინება, რომ მის მიერ აი ესეთი საუბრები რაღაც წმინდეებზე იქნება დაჯადი, უკვე ის სიფრთხილით მოეკიდება თავის გამონათქმებს და ესე სხვადასხვა ტონალობაში არ მოიხსენებს სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლებს, ეკლესიის მსახურებს თუ სხვა ადამიანებს. ეს არის ჩვენი პოზიცია აი მიმდინარე პროცესებს დაკავშირებით და რაც შეეხება უშუალოდ ძირითად თემას. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს დამოუკიდებელი ექსპერტი, ბატონი გიორგი ნიკოლაიშვილი. ბატონი გიორგი თავისი მოღვაწეობის შედეგად ცნობილია იმ ტკივნეულ საკითხებზე ყურადღების გამახვილებით, რომელიც არის დღეს ქვეყანაში. უშუალოდ მის შემოქმედებას და მის საქმიანობას ეხება არაერთი ინიციატივა, რომელიც შეთავაზა მან თბილისის საკრებულოს, თბილისის მერიას, თუნდაც ავიღოთ აი ეს პროცესები, რომელიც არის მაგალითად თბილისის კორპუსებში გაზის გაყვანა, როდესაც ხორციელდებოდა სააკაშვილის ხელისუფლების დროს, მოხდა ისეთი მასალებით, რომელიც არის საფრთხეშემცველი, ანუ წყლის მილებით გაკეთდა გაზის გაყვანა კორპუსებში და ბატონმა გიორგიმ პირველი იყო ამაზე, როდესაც ხმა აღიმაღლა. სამწუხაროდ ჯერჯერობით აი ამ პროცესთან დაკავშირებით ნელ-ნელა მიდის სიტუაციის გამოსწორება. ჩვენ იმეც ვიტოვებო ყაზრანსგაში ხელმძღვანელობის შეცვლის შედეგად ეს პრობლემას დაიძრება, მაგრამ ამჯერად მე მინდა შევეხოთ თბილისის მეტროპოლიტენში მიმდინარე პროცესებს. ანუ მეტრო სადგურები, რომელსაც სააკაშვილი ხსნიდა და ამბობდა, რომ აი ჩვენ გავარემონტეთ მეტროსადგურები და ახალი სადგურები, შეიქმნა
ეს იყო გარკვეულ პიარზე გათვლილი და სინამდვილეში მან ფაქტიურად ნაღმზე დასვა მთელი ჩვენი დედაქალაქი. Საქმე იმაშია, რომ ის მასალები, და ამაზე ბატონი გიორგი უკეცად ისაუბრებს, რომელიც იქნა გამოყენებული აი ამ რემონტების დროს, არის აალებადი და რაღაცა პატარა იქ რომ მოხდეს პატარა ცეცხლის კერის გაჩენა რომელიმე სადგურში. Მხოლოდ და მხოლოდ აი ხუთავი აირი შეიძლება გაიგუდოს მოსახლეობა. ამიტომაც იყო რომ კომუნისტები მარმარილოთი და სხვა კინის კონსტრუქციებით აკეთებდნენ ამ კინ სადგურებს. ესე არის მე მგონი და საკმაოდ ძვირიღი და ეს ყველაფერი, მაგრამ სააკაშვილმა და კონკრეტულად კი გიგი გულავამ თანხების დაზოგვის მიზნით, იმიტომ რომ ეს იაფიშდება ეს მასალა, განახორციელეს სარემონტო სამუშაოები და დედაქალაქის მოსახლეობა საფრთხის ქვეშ დააყენეს. ბატონი გიორგისგან შევიტყვე ჩვენ ამის შესახებ, მან რამდენიმე წლის წინ განაცხადა ამის შესახებ მედიაში და მე მინდა ბატონო გიორგი დეტალურად მოგვახსენოთ, ანუ რა სადგურებზეა საუბარი, რა პრობლემებია, იმიტომ რომ საკმაოდ ეს არის სკანდალური ინფორმაცია და მე არ მინდა ხა მოსახლეობა რაღაცა პანიკაში ჩავაგდო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს სიმართლე, რაოდენ ეს საგანგაშო არ უნდა იყოს. Თქვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით რა ხდება, როგორ მოხდა ეს ყველაფერი და რატომ მოხდა, ეგ გვითხრათ. Pirmą rytį mėlynuotojų gatvės atstovus tikrins akartvelus. Es procesai daitsko dachlobit orieta švit orieta sruatelši. Rotsam čerki de nacionalų mozrovų bizdros mokta kvala peri kaketeba imisirom dae kanonebiat agnišnuli faktebi. Orieta sruatelši rūkoje Vera Kobalias mier ikna gamotsemuli bzanebuleba es bzanebuleba es bzanebuleba ივლისის თვეშია, ხოლო მან წინ უსწროდა 2012 წელს კანონი უსაფრთხო პროდუქტის შესახებ, სადაც ჩანს რომ სახელმწიფომ დაკარგა მთლიანი კონტროლი მეტროპოლიტენთან დაკავშირებით. Აღნიშნული პირები დღესაც მოღვაწეობენ ეკონომიკის სამინისტროში. ეკონომიკა ამათმა ეგრეთ ამშულებები შეიტანეს კანონში. Სპეციალურად შეიტანეს კონტროლი დააკარგინეს სახელმწიფოს მეტროპოლიტენს. Რა ხდება შემდგომში? რიგის სადგურების მაგალითად წერეთელი, გდანი, ვაგზლის მოედანი მოპირკეთდა პლასმასის მოსაპირკეთებელ ნივთიერებებით. Ეს ნივთიერებები არსებობს საფრთხეიანი ეჭვი იმისა, რომ არის აალების და აბოლვების შემთხვევაში ძალიან საშიშ და გამოყოფს უამრავ მომწავლავ ნივთიერებას, რის შედეგადაც თბილისში, როდესაც ეს რომ მოხდეს, აი წარმოიდგინეთ, ცოცხალი შეიძლება ვერ ამოვიდეს და ყველაზე საშინელი არის ის, რომ არის აგერ კანონი ხანძრის უსაფრთხოების შესახებ, რომლის მეოთხე თავის მეოცე მუხლის მეორე ქვეპუნქტი პირდაპირ გძალავს აი აღნიშნული ნივთიერებების მეტროპოლიტენში გამოყენების. ამასთან ერთვის კიდე შინაგან საქმეთა მინისტრის 2007 წლის 27 მარტის ბრძანებულება, სადაც მეოთხე მუხში პირდაპირ წერია, რომ არანაირად არ შეიძლება. Ამ რიგმა ჩინოვნიკებმა, რომლებიც დღესაც იკავებენ მაღალ თანამდებობებს, ეს ყველაფერი მე მინდა შეგახსოვროთ, ბოდიში გაწვეთინეთ ბატონო გიორგი, მე მინდა ჩვენს პროდიუსერებს ვთხოვო, რომ გაუშვან ფირი, სადაც ნაწილობრივ არის აი მეტროპოლიტენში გადაღებული წარმოდგენა, რომ შეექვნით მათ რაზე არის საუბარი, უშუალოდ იქნება გაუშვათ ეს ფირი და მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ჩვენ 2388-105-ზე, დაგვისვათ კითხვები თქვენთვის საინტერესო აი ამ საკითხებთან მიმართებაში და თუ არის საშუალება ეს ფირის გაშვების და მინდა გთხოვოთ, რომ აი თქვენს გააკეთოთ, ანუ შეფასება თუ რა იყო, რა მიზანს ემსახურებოდა ეს, ანუ თანხების დაზოგვა იყო აქ ძირითადი თუ რეალურად აი სხვა რაღაცა ძევს აი ამ აი ოდიშ ერთწამით შეიძლება ვიხილოთ ეს ფირი. თქოთ გავუშვით თბილისის მეტროპოლიტენში, სადაც ჩატარდა სარემონტო სამუშაოები. ჩემთვის გახდა ცნობილი მეტროპოლიტენის თანამშრომლებიდან, რომ
არის ნუ მეტროპოლიტენში დახენებული პლასმასები. Არის საშიში ცხოვრებისთვის, სიცოცხლისთვის. ვინაიდან აღალების შემთხვევაში გამოყოფს უამრავ შხამებს, რომელიც იწვევს ადამიანის სიკვდილს. Რამდენად მისაღებია ეს მეტროპოლიტენისთვის, უნდა ჩატარდეს გაიდოს მისი ანალიზი. Შეესაბამება ეს იმ სამშენებლო ნორმებს და წესებს, რომელიც არის დათვლილი მეტროპოლიტენისთვის. Ეს იყო მეტროსადგური წერეთელი, ალბათ ყველა კარგად მიხვდით და ჩვენ იმიტომ გავუშვით ეს პირი, რომ წარმოდგენა გქონოდა თქვენ რაზე არის საერთოდ საუბარი, ანუ ის მაღლიდან გადაკაკეთებული ეს მოპირკეთებული სამუშაოები, ანუ ეგრეთ წოდებული პლასმასის მოპირკეთ პლასმასით გაკეთა მოპირკეთ. ეს არის ყველაზე დიდი საფრთხის შემცველი. სხვათაშორის ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თბილისის საქალაქო სამერი საქალაქო სამსახური აპირებს შეცვლას ამ ესე იგი მოსაპირკეთებელი მას არის, მაგრამ ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება, იმიტომ რომ ეს უნდა ჩამოიხსნას და უნდა გაკეთდეს ახალი. და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ბატონო გიორგი, რომ ეს იმის გარდა რომ იაფიშდებოდა, იმიტომ გააკეთეს ეს ერთი და მეორე, რომ იმიტომ გაკეთდა ეს, რომ მე მგონი რომ იქ დაიმალა ის ბზარები, რომელიც იყო მეტროსადგურში, ხო? ესე არის, მე მგონი. დიახ, არა მარტო ბზარები, იქ მიკრობზარები. Იმის მაგივრად, რომ თაღოვანი გადახურვების გამაგრება გაეკეთებიათ და ვინაიდან ყველამ ვიცით, რომ თბილისი არის სეისმური ზონაში და ძალიან ბევრი გრუნტის წყლებია თბილისში, რომ გამოჟონვები და ის მიკრობზარები, რომელიც არსებობს, რომ დაემალათ და რომ ისექნათ, თავიდან აეცილებიათ ის ხარჯები, რომელიც შეიძლება დაჭირებოდა მეტროპოლიტენს, იაფიანი მასალით, სიცოცხლისთვის საფრთხე, მე დარწმუნებით ვლაპარაკობ, სიცოცხლის საფრთხე მასალით, მოხდა ამის მოპირკეთება. და დღევანდელ დღეს მე მაქვს ინფორმაცია, რომ მეტროპოლიტენის საკმაოდ ძვირი დაჯდება და კი თბილისი არის თვითმმართველობის ქალაქი და ყველაფერი, მაგრამ თბილისის მცირე ბიუჯეტი შეიძლება ვერ გაწვდეს ის გამოყოფილი თანხა მეტროპოლიტენზე, რაც არის გამოყოფილი. აი, პროტესტი თუ იყო ბოდიში და აი ამ სამუშაოების დროს, თუ თქვენ, მე ვიცი, რომ ადრე ტექნიკურ სამსახურში მუშაობდი წლებია და სწორედ ნაციონალური მოძრაობასთან დაკავშირებული დაპირისპირების გამო, იმიტომ რომ მათ უნდოდათ ძალიან ისეთი პროექტების განხორციელება საზიანო ქვეყნისათვის და ამას დაუპირისპირდა, ეს იყო თქვენი დემარში გარკვეულ ამაზე. ანუ აი, მე რა მაინტერესებს ახლა, როდესაც მეტროპოლიტენში მუშაობ და იცი, რომ ეს არის საზიანო, ეხა ჩვენ მერე გავიკეთ. ანუ წინააღმდეგობა იყო თუ არა, როდესაც ასეთი სამუშაო გადამხედელობის მხრიდან თავის დროზე ბატონო ნიკოლოზ მოდი. აი ამ მეტროსადგურების იმაზე მაგრამ კი, ხე, მიიღება ჩაბარების აგზე ხელის მოწერა არ მოხდა. ჩემი ინფორმაციით არც მეხანძრეებმა არ მოაწერეს თავის დროზე მაგაზე, არც ტექნიკურმა ზედამხედელობამ, მაგრამ ერთი კაცის ხელისაქმნებით ხდებოდა ყველაფერი. ეს თუ იცის პროკურატურამ აი ამის შესახებ? ამის შესახებ მე მიმართე ბატონ არჩილ კბილაშვილს განცხადებით, მაგრამ გამომძიებელმა ფუხაშვილმა ვასახელებ გვარს ქალაქ თბილისის პროკურატურის. იქ ბევრი საკითხებზე იყო ხელისაქმნებით, ვინც ეს ჩაიდინა, გადაუგზავნა იმას. შემდგომში ბატონ მიმართე ბატონ უჩან ანუაშვილს, სახალხო დამცველს, მისი მეშვეობით მოხდა შეხვედრა დღევანდელი პროკურატურის ხელმძღვანელობასთან. ეს დოკუმენტები ისევ ადგილზეა, მხოლოდ აზრა არანაირი არ არის. მე ბატონო გიორგი, ისეთ რა მაკვირებს, რომ როდესაც საუბარია და ეს გიგი უგულავა გამოდის და რაღაცა ისეთ წარმოაჩენს სიტუაციას, რომ თითქოს მან ქალაქი აღაშენა და რაღაცა ისეთ დიდი, რაც საჭირო იყო მართლა იქ რიყეზე რომ გაუგებარი შენობები დაგვისვა იქა და რაღაცა ისეთ ხარჯებში ბიდიოდა, ეგრეთ წოდებული აფხარაგობები, როგორ დაყავდათ იტალიაში და როგორ რაფულები ხარჯებოდა და ამაზე არ ერთსაკმე პირდაპირ, აი ამითი რატო არ დაიწყო პროკურატურა? მე ჩემთვის გაუგებარია, იმიტომ რომ დედაქალაქის მოსახლეობის დიდი ნაწილი დადის ამ იმითი, ტრანსპორტით, ხო, მეტროთი. აი ამე რომ მოხდეს, თან ცხოვრობ ძალიან ცხელ წერტილში, იქ რომ რაღაცა ვინმე რაღაცა მოახდინოს ესეთი პლასმასის გამოიმეებით, რა ქვია, როგორ შეიძლება? ეს არის ყველაზე სტრატეგიული ობიექტი, ხო? და ამაზე პასუხი როგორ არ უნდა აგოს? უგულავამ და მერე გამოდის ეს ნაციონალური მოძრაობა და საუბრობს, ეგ გუშინ იყო აქ ბატონი მანუჩარ მაჩაიძე და კითხვებს
მოსვამდნენ, ნუ აი რაღაცა დაფინანსებასთან დაკავშირებით. ესე იგი, ეს ხალხი, ესე იგი, ფუსხო ჯერ ტეხავდა იქ რაღაცა ატკატები ხდებოდა და ეხლა სადაც დასახარჯი იყო, იქ არ ხარჯავდნენ, ესე იგი ფუსხო. Და აი ამაზე მე ვფიქრობ, რომ აი მე მგონი ხელისუფლება უნდა დაინტერესდეს, იმიტომ რომ პირდაპირ დგება მისი და სხვა მაღალჩინოსნების პასუხისგებლობის საკითხი, მე მგონი ამ საკითხით, ხო? Ara marto samartal damtsavs mimarte batona Nikolos. Me mimarte ekhlats ar vitsit kventvis rogor aris. Saertot am chemi azrit konstitutsit minichebuli tavari upleba adamiani sisotskhle izgudeba amitida. Me mimarte baton Akubardias misma producer Akubardia tu ragvares Kavkasias mimmart. Ah, rashkoshe khe televizia rashkoshe. Televizias ro momekhvar gakhmaubebashi ama. Nu e gasagebi. Mevro ticit ra maks ra ma intereseps, anu ekha tken gaqta es masalebi, kho ro anu ეს ექსპერტული თქვენ საკრებულოსთან თუ ქონია შეხება, ანუ გამოკვლევა რომ მოხდეს, ჩვენ გვაქვს დასაბუთებული ვარაუდი იმისი, რომ ეს არის აალებადი ნივთიერებები და ეხლა მოსკოვის მეტრო ყველასთვის ცნობილია და გინა თბილისის მეტრო არასდროს პლასმასებით არ კეთდებოდა, ხო? და ეხლა ეხ მიუმართე რიგ დეპუტატებს, ანუ ეს თუ იყო გამოკვლეული ექსპერტული თვალსაზრისით, ანუ ექსპერტიზე ჩაუტარდა აი ამას ყველაფერ, მიუმართე რამოდენიმე თბილისის საკრებულოს როგორც ძველი ისევე ახალი შემადგენლობის და პასუხი იყო არ გვაინტერესებს. მე ამას სრული პასუხისგებლობით დავამტკიცებ, როცა საჭირო იქნება. არა, იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ამაზე გამახვილეთ და რასადგურებზია ეს საუბარი იქნებ შევახსენოთ. ძირითადი ვაღზლის მოედანი რუსთაველი, რუსთაველი, წერეთელი, უამრავ სადგურზე, სადაც შევამჩნევთ კი არა პლასმას, ეს არის 2007-2008 წლიდან დაწყებული მოპირკეთებებით სამუშაოების ჩატარება, რომლის შედეგადაც დაიმალა ის ბზარები, დაიმალა ის დეფექტები, რომელიც შეიძლება ადვილად გამოსაჩენი იყოს და წარმოიდგინეთ გააკეთეს ესეთი რაღაცა. თან მით უმეტეს იმას ვიტყვი, როცა 40 კილომეტრში ჩვენ ტერიტორიები უკვე დაკარგული გვაქვს. ეს არის სამოქალაქო თავდაცვის ობიექტები, სადაც დაბომბვის შედეგად შეიძლება ხალხი შეიყვან და ხალხი გადაარჩინო და როცა შეიყვან ეგრეთ წოდებულ კუნც კამერაში ადამიანს, რომელიც სიცოცხლე შეიძლება გამოასალმოს პირიქითი ბოლმა და ალმა, ეს საშინელება. Მე ვფიქრობ, რომ ხალხის ხელმძღვანელობა პირველ რიგში მართლა აი აქედან უნდა დაიწყოს, სწორედ აი ეს მოაშოროს მართლა ის საფრთხე, რომელიც აქვს მოსახლეობას აი ამ ნივთიერებების შედეგად, რომელიც შესაძლებელია განვითარდეს, იმიტომ რომ მართლა ბომბზე ზის რეალურად მთელი ქალაქი ფაქტურად, იმიტომ რომ მოსახლეობა გადაადგილდება, სწორედ ამ ტრაუმ რო ძირითადი სტრატეგიული ობიექტი ეს არის, ხო? და ამიტომ მე მგონი, რომ რაღაცა სხვაზე მოვაკლდეს ბიუჯეტის თანხები და აი აქ წაკითხენ წარიმართოს, იჯობია, იმიტომ რომ მარტო ქალაქის ბიუჯეტი მე ვაცხადებ, რომ არ ეყოფა. ანუ ძალიან რომელიც არის გამოყოფილი მეტროპოლიტენზე, არ ეყოფა მარტო, იმიტომ რომ იქ მდგომარეობა საკმაოდ სავალალო. წყლის ნაკადები როგორ არის აი ხა? საკმაოდ დიდი წყლის ნაკადებია და საბურთალოს ხაზზეც, მარჯანიშვილზეც, რუსთაველზეც საკმაოდ ღრმა სადგურები გვაქვს ჩვენ თბილისის მეტროში და წარმოიდგინეთ, ძალიან დიდი შემოდენებაა და სარეზერვო ტუმბოების დადგმა არის აუცილებლად საჭირო. არა მარტო წყლები, მე კიდე მოგახსენებთ, ესკალატორები, რომელიც თბილისში მუშაობს მეტროპოლიტენში 40-50 წელი უკვე ექსპლუატაციაში არის და თუ კი ისინი მუშაობენ, ეს არის იმ ხალხის კიდე ენთუზიაზმის და დამსახურება, რომ ეს ესკალატორები მუშაობს, თორე ძველდება მეტალი, არის დაღლილობა მეტალის და წარმოიდგინეთ, ესენი იმის მაგივრად რომ შეცვლილიყო და იმის მაგივრად რომ კაპიტალური რემონტები ჩატარებოდა, აკრავდნენ პლასმას და მე ვიცი, რომ აი ეს მეტროში ვინც დასაქმებულია ხალხი ძალიან ესეთი არც ისე მაღალი ხელფასები აქვთ, იმიტომ რომ ბერმა ჩვენ მოგმართა კიდევაც რაღაც კარგო პრობლემებთან დაკავშირებით და ფაქტურად ეს არის სიცოცხლისათვის საკმაოდ საფრთხის შემცველი და ანუ ჯანმრთელობისათვის არც თუ ისე სახარბიელო, როცა მიწაში ხარ მთელი რეალურად უფრო ადრე გადიან ეს ნაწილი და
Răgătse gămat xoare boli xelpasebi, acti cram din asta cuici. Mă dîdî magali xelpasebi ară acta. Sora tu gula vam, cu un amaze cu acsaubari ro. Rodisat saubrops, te gămat disro mai mis calakisti nașe dîdî damsa xoare bebi acta. Aier terti aiese tip chil, alemși damsa xoare bari misi, rom deda calaki dasua nagabze. Da, meu picro pro procuratura, una da interese samsa kit. Padonu Gheorghi, ager aris, sva sakit hebzat mușaus, menam din asta cuici, ghive, astrans gazi tema asta dacă au șirebit, ghive, sclis mi leptan dacă au șirebit, ghiram heli suplebi, sakma, o didi minusia, isrom, realul, aseti, competenturi, adamianebi, hot, expertul, dasknebs, dar ce vepsi zile uianda, satana, mati, misi gambo, ene barhteba, da, meu picro pro padonu Gheorghi, ragața, ce ne sota schwakzebi, suna mauna, hotro, hot, șeva, džangar, te hai zgadat se mas, magazem sa hurebaru, ragața este. Auzrat, este cine mătură. Iis puli romeli ce amat ma chai de cei băși. Sora te xarode să tucen sau obrotro mai magali tat puli ararista adgilobrii bugeti verga. Am xac ma una moitano. Sora te spuli romeli cik mere motexes. Dar spune buli var im gakete buli dena sat kate bi gakete bot albut. Ho. Ana amaz gamot zie bătir de ba. Cei competenția și ararist mem xolu cei mizli obtucarom. Da dava pixiro. Cei mi-a zis romacaris, sacma o tidi sa si shreba metropolitan si adamiani si sa schlistuis, romelic are ta canone bule, am canon de bloba sa scada hedva ce deba, da, are sa srapot mi sa hebi zome birum, armoguides, sacma o targi, hesegi, calificiuri cadri ciaud ga satave si meuci batoni pata, ciaciulianii, sacala cu samsa huris hemzgandeli, șehodrații cu amistau baze memgoni muhta, da, și nici aghiare ben, am problema s memgoni magram nu, tkven nici arihos, martla, e ca gamot ziebit, meria vergamot ziebit, samsa cum este magram. Isrom, ragața, tanhebis mobilizeba, mohte, sama zidi, rodja, cirdeba. Dacă ide ra situația, ai tu pe ragaț, x haidum, blu ragața, ima ze, sau bari, ragaț, virabze, tu, sadguze, tu. Ai ide ra, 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 temat, anu, arda, plasma, siga, ra, ra, probleme, biar. Ca ce ne, ha, ici trași, ia sakme. Rodesa, se ca șelba, virața, zgauca, este tot tehnicul, da, tot aia, usap, tu ebi, sa, kit, kemara, uplebe, bis. Șela, ha, ce ne, istorie, tak, teba, ha, ho, imtoro. Nici strategiul obiect, ai să te gomari obași, ceac, tu, mașina de la Mahem Zonelovam. Deci, are Marlat, Sirțuili, da, pe urma Arcicis, ai zra, sad, dar, ogor, rahteba, ce în scala, și ho, am tot mai ițodet cu mine. Batal Nicolas, me erțuit, că ac Marto Kigiu, gula, vas pasul, izgheblu, va chem, nu dat ghis. Acum de dat ghis pasul, izgheblu, vera, cobaliasi, acum de dat ghis pasul, izgheblu, Mihail Saakashvili. Vine Aidan, amatma, oila periga, ketes, este magti, dacă unde bare bis, cuiești cop, organizație, ma, da, canones, da, iscinonice, bi, trevandele cinonice, bi, romule, bi, ariani se vei, magal, tanam de obebze, sam tu harot, mi marte, economicis minis, orger, am medă să halhodam solma, ruguinda și hodrata. Ideea sa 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 Skype-ul cu copșul de bodega. Anu, ca ogzelu, tema, anu, schua problema ta. Schua problema ta, i s-a risul. Lian da ghe bit sacum aut sau alalum gomore obași. Rodismeru, gadu. Rodisi ai se bodici ca sunt bobiluri cu copșul de bia. Tia ghismet? Noge sau nu bet. Tia. Mokala ghevus s-a zugatuit, gada se mahom. S-a mokala cu s-a zugatuit. S-a mokala, ho. Ramineu, tu ca facturat în el ma calac mai ce s-a ședit național. Faptul că nu se trăuie să te plehanovi scuciat, almașenovi scuciat, e ca și că trebuie neuregera de la asta, neuregera de la asta, ia pasiani masale vite, faptul că roța este te veset gadați masuța ascult, atun Nicolas. Uprea ne-ar fi nevădărum, dar ușa trum, a ci prebit mosul i-a avut, pactiv ratrom,
Cum chilat pe date da. Is batonu ce mă ia, ce n ai tăiat să te saubrot, a dat și tăzde da, vitau. Anu băie gheț cu trom. A cam șem trevași, ce n îi plecan obze tări da, schwagană tăi problema. Ce n am șem trevași, cu a saubari metropolitan zeta, batonu Georgiari experti, nu mă să saubsez gamu coleului, să aici trita din dihania. Am azi mușa ob, se ca ce n complexurat, e de gata cemași, cu la tematica sveșe vechi. Bitum să ca ce n tu când rom axenet, plecanovi, am azi tău utmop tros. Anu metropolitan, dacă au șirebi, ce în da, ata copilul cu cea sarakuie, cea ce uleiani, dacă s-a cam s-a cursul prosim, mara meria și midis concurse, vida cu twistbolom de isari, dacă au boli, da, amitom isverariac, magram, realul ati is rațlari, monat semebi, ce în oda heltagok, medzgar cu utlat, ma cam și să repim informația. Dia gismet. Dia gismet. Am și într-o și ce trebuie, are să se timp moment. Eram Mokala Kevi, Tavis Tavat Kide, Meore Uhil și unde a fost Tavis, dar și Trom, S. Auzile Bele, Tavis Strategiul Obiectiv, Tavis Tavat, și ești de vreme, Mohtes, da mere, Talian Zuret, da guzes, mă aveam Meore Uhil, Tavis Tavat, și Tira Asaro, Rat, Aci Deva, Tavis Tavat, anu S.R. Kenji, Gavasovi, s-a zăgat de viscenă, anu Paktiurat, am imat mă da așa, vezi? Și se ce nu mogu să se scamăsore, bani scamăsore, mă, e ce în harze unele vochte, sau nu, e să rastan ar de ca și revit, ca zvir de bă, se transporte tu, tu la ramoh de bă, ca să vii pe cineva, hoda, e să vezi cu interes. Ca să vii, tu ne poți. Islom, istenirom, ara, istenirom, imparabnet, conciun, că nu am o tai, mașini, hoi se tirau de rogur, are o ai, pirueli, vei, ridar, o dai, rotai, trăul, vin să cala și are, sota, Muazul ne mocala, că imi va la misul de romnă. Icrum Hanza ne rugați, hoi la gai gude, bă, vera neret, verga da uce, bă, pacte urat, da, es masala de sugamu, es ce ni se da suze, mă, mi s-am obhebi vini cum pacte urat, o să ce ca comitul de drai hoi, ic execuția e cum, te-mi cuehanis. Gasa gebiat cu ni poziția, da, tonuci, gasa gebiat cu ni poziția. Mă mi-a gîtrat rom, Isra, Dajdeva, Amis Kaketeva, Amasunda, Samușeobi, Chatareva, Soret, Ezgadat Semaz, Ambizan Semsa Hurebaro, Chuen, Marto, Trevandeli, Dritarari, nu am problema ze Saubrot, Batoni Gheorghe, Amasuko, Meriam Denia, Saubrot, da, Amasunda, Kamuhmaureba, nu, Chuen, Quindarom, Soretat, Squeraze, Saubrot, Tatul Liknaz, Radajdeva, Amis Kaketeva, Ușolot, Rogoruna, Gakete, Samazia, Saubare, da, Inuli, Ardazrula, Gert, Certelidanda, Chuen, Saubrot, Imazero, Tanhebi, Tanhebize mi-sulam de ger, indeni gragat se ebia, gasa că te bergeruna, agirit scos, romeli sadguri, pro sagangașom, gomare obaje, ești bașat, ola sadguri, hover gaket teba. Anu, ce am șem trebași, guina, heli suplebis, urat greba gava mahuilotrom, amatvaro, sudi gaketes, anu saubari, maxaka, șuris, heli suplebaze, isrom, aris ragața, Dana Shaulu, pe birou, mi-l-ți mat ce ai din es, dar Zogiertis, Gadacera, Aris, auțile beli upro, Zogiertis, Chemgom și cei leba moit minus, amidom, elaze auțile beli, romelicari, Isuna Gadacera, dar Picroptrom, Metropoliteni, Aris, Is obiecti, romlis, probleme, Gadacera, dar upirole sa tuna mocte, Amazia sau bar, holim, Hajjeptan, dacă au șirebi, des, atcum am unda, Amaz, cualificiu, SS, Vinmero, Movide, Saka, Vincearuna, Moitul, Amaz, Tuki, Es Samușaue, Biar Chatar, da, expertul lui Samușaue, Amaz, Vera, Inverit, Esicteba, Ara cualificiu, da, este câteva diletanturi, nu vii ca să-mi scoasă, ai, da, rasam ușaubi, am deni, milioane, ori milioane, huti milioane, tu ati milioane, da, știi, ho? Da, ai, mie mi-a dat rotcuen, ce s-a obrobdit, a gagat scoate, ne-a dat rotcuen, ai, tcuen, am obrobdit, a zis, lian, dacă am avut și lian, dacă mi-a zis, acum au dat zole bule, filicis metropolitan și da, is, zaran mi-a vaxanes, sa tumbi, moțcobi, lobebic. Romelebic, rusul a tesat rotcuat, naladam dișut. Mati gati și șemtho, așa și el, bă, rigi s-a gurit, da, it polo sunt lienat. Este țara naglebia, ginda damcu ahar, da, ginda damcu ahar. Amitom, me, ce mi subiecturi azri, aris isrom, kalakis bugeti, ki, sakma odit, anhev, ce mi informații, copta, sakma odit, samușa, drevandeli meri, anhorci, elevs, magram, tu kalak s-ar da ehmara, centralul bugeti, tu ar gamoci, tam, mecenatemi. Irda pirisit cu tvoa paragu. A romeli me sahem tipu ankerzo pirebi. Romele bis daehmarebi antipilisis metropolitens,
Anu vak centraluri biudjet dam na moqtes tankhebis ekha chven vegatsa met vegatsis dakhmarebaze naqlebat qoba. Ai qoiqo esati gra Japoniis grantits iqo metropolitas me imiton vidzakhiro mecenat. Anu granti sva ari ekha es mecenateoba sva ari. Mecenateoba ari usasqidlo dakhmareba. Usasqidlo dakhmarebebits qolan grantebits tu ikneba tsudi ar ikneba Tbilisis metropolitanistvis imiton ro me tsegan vaxsane ro 40-50 tseltadi zogi eskalatori mushaobs da misi ეგრეთ წოდებული ცეპები, საფეხურები, ისინი ესკალატორის დამზადებას ძალიან დიდი დრო ჭირდება. Დაუშვათ, ერთი სადგურისთვის ესკალატორი შეუკვეთოთ, დაახლოებით 6-7 თვე გვინდა და 6-7 თვე ხვალ გავაჩერებთ თბილისის. აი ვაგონების მდგომარეობა შედარებით მეორე. ვაგონების მდგომარეობა ერთს ვიტყვი, თბილისში არსებობს რუსეთის ფედერაციის ქალაქ მოსკოვის ვაგონმშენებელი ქარხნის ფილიალი. Ეს არის გდანის ხიდებთან. Საკმაოდ ქარხნებზე არა, ვაგონს სარემონტო ქარხანა მოსკოვის ფილიალია. Საკმაოდ კარგად და ხარისხიანად არემონტებენ ვაგონებს იქა და მოძრავი შემადგენლობების მდგომარეობაც კაპიტალურ რემონტის შედეგად გამოდის ხაზზე, მაგრამ ესენიც კი მოძველებული არის. Აი ჩვენ ყველაზე ბოდიშიც დავსაუბრეთ, ახლა თქვენ თავიდან საუბარი დაიწყეთ, რომ კონტროლი არ არსებობს აი ამ სისტემის. Ანუ ეხლა როცა შიდაკახა მაგალითად წყალკანალთან დაკავშირებით ქონა ჩვენ საუბარი და პრეტენზიები და ოდესაც საუბრობთ რომ მაგალითად თბილისის წყალი არაკმაყოფილებს მოთხოვნებს, ისინი ჩატარებენ თვითონ კვლევებს და ვიტყვიან რომ აი თქვა ჩვენი წყალი არის ძალიან მდგომარეობაში. ეხლა მე ჩემ კუცხო არ ჩემში კუცხო არ მოვჭრი კუცხო და იმის არ იყოს ეხლა თბილისის წყალი რომ კვლევას ატარებს თავისივე ობიექტია და თლათ ობიექტური შეიძლება ვერ იყოს და საწუთრო ამიტომ ჯობია რომ ვიღაცა გარეშემ ანუ ამ შემთხვევაში ნეიტრალურმა სტრუქტურამ ჩაატაროს ხო და ამ შემთხვევაში ხა მეტროპოლიტენთან შემოწმებაზე ანუ როდის შემოწმდა ბოლოს ეს 2009 წელს მე რამდენადაც ვიცი თვითონ მეტროპოლიტენიც არის თანახმარო შემოწმებაზე რა საკვირველია მაგრამ სპეციალისტების ად არის აღარ არიან ამ დარგის სპეციალისტები. ეს მე მგონი რუსეთში მოხდა გადინება მათ. რუსეთში გადინება დააბერდა ხალხი და დღევანდელ მეტროპოლიტენს და სრული პასუხისგებლობით სამთო საქმიანობას ამოწმებენ ეკონომისტები. გადაშალონ დიპლომები და ნახონ როგორ ისინი ვერ გაარჩევენ შტოლნას და შტრექს და რანაირად შეიძლება ამ ხალხმა მეტროპოლიტენი შეამოწმოს. Da, აი ეს არის ნამოღოწერვარი ვერა კობალიასი და გვარებს არ ვასახელებ ჯერ იმ ჩინოვნიკების. Არა, თქვი, რომლებიც რა არის, ხა ბატონო გიორგი ხა ჩვენ მე მგონი არის ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელობის, საიდანაც არის პირდი ამოღებული ეკონომიკის სამინისტროს მაღალ ჩინოსნების. საიდანაც არის ამოღებული მეტროპოლიტენი შემოწმება ნუსხაში და რანაირად რომელი დაამტკიცა ვერა კობალიამ ის საფუძვლად ვერავინ ვერ შევა მეტროპოლიტენში და ვერ შეამოწმებს. ანუ კანონ ერთადერთი ვისაც შეუძლია შევიდეს პროკურატურა და შეამოწმოს. შინაგან საქმე და სამინისტრო და შეამოწმოს. ხო, მაგრამ პროკურატურაც ეხა ეს იმენა სპეციალისტი არა. სპეციალისტი ეხა პროკურატურამ მიცის გამოძიება მხოლოდ. ეხა იქ უნდა ექსპერტები ჩაერთნო, ხო? პროკურატურაც ვერ გამოიკვლევს იქ სიტუაციას, თუ კი არ იქნა შესაბამისი დარგის სპეციალისტები, რომლებიც აი ამას გამოაშკარავენ. თუმცა ეს მე მგონი არ უნდა იყოს პრობლემა. ბოლოს და ბოლოს უცხოეთა ჩამოიყარონ რა პრობლემაა. უნდის მოგროვება არ არის პრობლემა საქართველოს ყველა დაუდგება გვერდში. ჩემი ნაცნობები, მაგრამ ერთი რაღაცა არსებობს, რის საფუძველზე შეხვიდე და დადოეს და სხვა. კანონი არ გაძლევს მაგის უფლებას. ანუ კანონმდებლობაშიც გარკვეული კანონმდებლობა სპეციალურად ისე გააკეთეს, რომ მაგათ ეგონათ ალბათ იქნებოდნენ ერთი 500 წელი კიდე და რო არავინ არ შეხებოდა და არავინ არ ყოფილიყო, ეს გააკეთეს და ამაშია მთელი უბედურება. ამაშია მთელი უბედურება, რომ იგივე ძალიან საეჭოთ არის სიტუაცია, როდესაც რაღაცა მინი ხანძრები არის ხოლმე მეტროპოლიტენში და ამის შესახებ ინფორმაცია ვრცელდება მხოლოდ ისეთი, რომ რაღაც პატარა ხანძარი გაჩნდა, ეს რაღაც 2-3 თვეში ერთხელ ხდება ხოლმე, რომ მეტრო ჩერდება რაღაცა. აი ესეც ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს იწვევს, რა ხდება იქ, იმიტომ რომ ეხლა ბეზმის რომ ყველაფერს ვერ იტყვიან და რაღაცა არის, რომ საიდუმლო ინფორმაცია მოძველებული კაბელები და ელექტროსისტემები ხანძარს იწვევს მხოლოდ და მხოლოდ ეს ვენტილაცია. А вентиляციის არ ფუნქციონირება ნორმალურად, გვირაბების განიავება. აქ უამრავი საკითხი დგას იმისთან, რომ ეხა იცით რა შეასახმება ჩემს მსვენელებო, რომ ეხა მესმის რომ ძალიან ძიმე მოსასმენია ეს, როდესაც სარგებლობ 20 დროის უმეტესი ნაწილით აი ამ
transportit da rodisat vigatsa saubrobs imis shesakhebro sheileba ik aldes da sheileba problemebi shektas magram chve tu viktebis ze chumat arami khmas aramoigebs da martlats ro ragatsa ubedureba moxtes mere ro gvian ikteba es amaze memgoni dafikreba gumartebs chven memgoni amaze unda ifikros vits shesabamisat ekheba es qolaperi imtoro mandamais uremi ro gadatrialdeba mere kho aruna davitsqot ragatsiebis zebna kho da akinan gamomdinare me fikrop rom araerti publikatsia araerti preps konferentsia miezguna am saqits da mi mgoni una daizras erti sadguri mains daizqon ro ragatsa davanakhot sazogadoebas romelime sadguri daizro ekhla gegmashi aris rogorc me uplo informatsias erti tu ori sadguris gaketeba magram es aris implasmasis moshoreba romelits aris magma ais danarcheni ratsa romsats კიდე მე ვერ ვლაპარაკობ ამ პირდაპირ ეთერში საკმაოდ ერთის შემიძლია თქვა ღირს საკმაოდ ძალიან დიდი რომელი სადგურზეა საუბარი შესაძლებელი ალბათ ჩემი ინფორმაციით იყოს ვაგზლის მოედანი 2 და კიდე ერთი სადგური გაკეთდეს მაგრამ ის თანხები რომელიც იყოფა მეტროპოლიტენზე ჩემი ვიმეორებ ჩემი სუბიექტური აზრით არის საკმაოდ მცირე თბილისის მეტროს რეაბილიტაციისთვის მე მგონია რომ ქალაქის ხელმძღვანელობა პირადად დავით ნარმანია ყველაფერს კარგად იცნობს მე იმედი მაქვს იმიტომ რომ ბევრი დიდი კრიტიკა მიდის ქალაქის ხელმძღვანელობაზე მაგრამ ისიც რა შეიძლება კარგად უნდა გავითვალისწინოთ ის რომ როდესაც ბევრი იმას ეუბნებოდა როგორც ხახალი მოსული იყო რომ აი გზები რატო არ კეთდება ჯერ დაახვედრეს ბიუჯეტი ფაქტურად გაძარცულ მერე სანამ იქ სიტუაციაში გაერკვევი ამას რო ჭირდება ხო და მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს ჩვენ არ ვართ რაღაც ჩასაფრებულის პოზიციაში რომ ქალაქის ხელმძღვანელობა ყურად იდღებს აი ამ ჩვენს მოწოდებას და დროულად დაეწყებს მუშაობას ჩვენ უნდა ავირჩიოთ პრიორიტეტები ადრე იყო მაგ ქვეყანა ინგრეოდა ესე იგი წარმოიდგინეთ რაღაცებს აკეთებდა ესენი რაღაცებს ხრიდნენ იქ რიყეზე აი რიყეზე რაც გაკეთდა ის იგივე ის რაღაცები რო ჩაიდგა იმ ფასად მე მგონი რამდენიმე სადგურის გაკეთება კი მოხდებოდა ხო მე ვიტყვი რომ 3-4 მეტროპოლიტენის რეაბილიტაცია. ხო და აი ამიტომ აი მე არ ვიცი. ნახევარის მაინც. აი ძველ ხელმძღვანელობასთან იცით რა არის? მე კარგად ვიცი სააკაშვილის პოზიცია რომ თუ კი ის იტყოდა, ვერავინ წინაამდეგი ვერ წავიდოდა. ეხლა მე არ მგონია რომ იმ ძველმა ხელმძღვანელობას რაღაცა დიდი ის ქონოდა რაღაც სურვილი ამის გაკეთების. მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ დაგიბრუნდებით ზარის შემდგომ რომელიც შემოვა, გისმენთ? ალო. დიახ გისმენთ. საღამოშიდობისა ჩემო ნიკოლოსშვილო მოგესალმებით გილოცავთ შობა ახალწელს მრავალს დაესწარით ხო და ერთი შეკითხვა მაქვს ეხლა მე თქვენთან აი ცოტა ხნის წინ ჩვენ მოგვეხსნეს ის ტრუბები გაზის და დაგვიყენეს პლასმასის ტრუბები შვილო და აი ეს მაინტერესებს ეს საიმედო ატრუბები რაღაცა გამიერო ეს არ დაგიყენეთ ბოდიშით იქნებ გვითხრათ ეს ქემქაზე გენაც როდის აი ახლა გავიდა რამდენი 1-2 თვი ალბათ გავიდა მეტი არა 2 თვის წინ დაგიწენეთ ზუსტად? ხო, ცოტა უფრო ადრე ალბათ. აი იცით რა ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ იქ ხელმძღვანელობა შეიცვა 2 თვე თუ 1 წელი თუ არა არა, იქნება ესე იგი ზაფხულში დააყენეს, იქნება 1-6 თვე გასული, ნახევარი წელი. გასაგებია. ხო, გასაგებია თქვენი კითხვა. ბატონო გიორგი, თქვენ მე დასაწყისშივე ავნიშნე რომ ამ საკითხშიც თქვენ საკრებულოში ქონათ არაერთი განხილვები, კომიტეტის ხდომებიც მოეწყო. უშუალოდ ეხლა მე ჩემთვის სიურპრიზი იყო. მე მეგონა ამათმა დაიწყეს ამ მორჩნენ ამ პლასმასის მილებით გაკეთება, ესე იგი ამ სადარბაზო იმისი რა კორპუსებზე. კიდე აგზერებენ ამ საკითხს ამ როგორც ჩემთვის ცნობილია იმ ხდომები რო ჩატარდა ქალბატონი გულიკოს ხელმძღვანელობით, ზუმბაძის ხელმძღვანელობით ამ ტრანსგაზის მაშინდელმა ხელმძღვანელმა განუცხადა რომ თბილისში არის გამოცხადებული მორატორიუმი ამ პლასმასის მილების დაყენებასთან დაკავშირებით. მაშინ რატო გაკეთეს ეს? ეგ უნდა მაშინ მოითხოვოს. დაი აინტერესებს. ეგ უნდა რამდენად უსაფრთხო არის. ახლა მე კი ვთქვი კი მაგრამ თქვენგან თქვენ რახან კომპეტენტური ხართ რამდენად საშიშია ეს იქნება სოფლიო პრაქტიკაში მიღებული არ არის. აკრძალულია სამ სართულზე მაღლა ერთ ოჯახზე მეტ ბინაში პოლიეთილენის მილების გაკეთება, გამოყენება იმ შეერთებების ჯობალების, რომლებიც არის იმ შეერთებაში და საქართველოს კანონმდებლობით, რომელიც არის 2012 წელს მიღებული და აგემინდებს ის კანონმდებლობა, რომელიც პირდაპირ გძალავს აღნიშნული მილების
გამოყენებას, ვინაიდან საქართველოს არის წეღანაცავთ სეისმური ზონა და ის პოლიეთილენი მიწის ზემოთ მზის მოქმედების ქვეშ იშლება. ყველა პლასმასის მილი არის აშიში? საქართველოს კანონმდებლობა, მოქმედი კანონმდებლობა და სამშენებლო ნორმები და წესები მიწის ზემოთ გამოყენებას. ანუ ეს წყლის მილებია, ხო? თუ ეს არის კომპანია ფირატის მილები. Aici te-am congratulat, ai datrulebit, ganul martor, te-am tot. Batonul ce mă uiți, trașia sa, mă mosahle, obasat, mi-a avut harul. Ara erti, am mileptan dacă ai hat, es metrostan dacă au și rebit, n-am dulat pirul ligat de cema, mi-am gândit tu, am eore, mi-a ruci scoana sa, mi-a opil amaze saubari, magram, am gazis milepze, am beugeri cu saubari. Tkveni constituțiuri, movale oba, da upleba arom, tuki aseti milebi, tache teme, scuepsat mi-a martav, sva corpusis, mațcureble. Ar ce mă uicoan, da, ar dacă ne bine, vă luați de bulus, este tkveni nebara, rica, s-o uica, tuki adamiani, geuneba, șemokaus, iseti milebi, romeli, ceileba, saptrișem soli, cosco. Თქვენ გაქვთ უფლება მოითხოვოთ, რომ ისეთი მილებით იქნეს გაზიფიცირება დაშვებული, რომელიც რეალურად პრობლემებს არ შექმნის, ხო? და ამიტომ თქვენ რაღაც იაქტიუროთ. პატარა საიდუმლოებას გაგიხსნით, მე ვიყავი უწმინდეს და უნეტარესთან ამ თემასთან დაკავშირებით, რის შედეგადაც მან დაუკავშირდა პრემიერ-მინისტრს. პრემიერ-მინისტრი შეშფოთდა ძალიან ამისი. ეს როდიდელ ამბავს? მე გეუბნები ჩარშანდელი ამბავია, იყო შეშფოთდა ამისი პრემიერ-მინისტრი და დაავალა შესაბამის ორგანოებს, რომლებიც გამესაუბრნენ ამაზე და ისევე იქ გაჩერდა საქმე, იმის იქით არ წავიდა. არა, ეხლა ჩემთვის აი ვიცით რა არის, მეც ვიცოდი აქამდე, ესეთი ინფორმაცია მქონდა, რომ ეხლა გაჩერებული იყო ეს პროცესი და აღარ ხდებოდა ასეთი სახის სამუშაოების ჩატარება და ეხლა აგერ მაყურებელმა გვითხრა, რომ 6 თვის წინ მოხდა. თუმად გააკეთეს ეს. ამაზე პასუხი უნდა მოთხოვოს. ეხლა იქ ყასტრანსგაში შეიცვალა ხელმძღვანელობა, ეს ჩიორა თაქთაკიშვილის ნათესავი წავიდა იქ, თაქთაკიშვილი თუ ის უკვე გადა ხო და მაგას ვიძახი, ის ხო იყო ჩიორა თაქთაკიშვილის ნათესავი იყო, კარგად ვიცით, ყასტრანსგაში. Da, მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა მოხდეს ის, რომ რეალურად მოიკითხოს ხელმძღვანელობამ, თუ რატო მოხდა, მაგალითად თემქაზე აგერ მოსახლეობა აგვირეკა და თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, ქალბატონო, და ჩაგვაწერდეთ თქვენ კოორდინატი, უშუალოდ შეგიძლიათ გადმორეკოთ და ჩვენ ამ საკითხით კიდევ უფრო ღრმად დავინტერესდებით, იმიტომ რომ ეხლა მეტროპოლიტენი ნაღვზეზის, ეხლა კორპუსებზე ნაღვზე ხوار უნდა დავსვათ, ხო? Deci, mi-aș spune, s-a angajat, ma. Es milebi, mi-am gonit, mi-aș spune, s-a angajat, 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 და მასში მყოფი ჩობალების ეგრეთ წოდებული მარკა არანაირად არ შეიძლება გაზისთვის, რაც დაადასტურა სამხარაულის ექსპერტიზა მათ. მაგრამ საქმე წინ არ წავიდა. ბატონიშვილის აი ამ მილებთან დაკავშირებით მე ინფორმაცია შევიტყვე, ბატონი გიორგი იყო კახიკახიშვილთან სტუმრად ერთად გადაცემაში და იქ ისაუბრა ამის შესახებ, სწორედ აქიდან გახდა ჩემთვის ცნობილი აი ამ პრობლემის შესახებ და მე მინდა მოსახლეობას მოუწოდო. ვეცით, ბევრი რამ თქვენზე არის გასაგებია, ესენი ცუცრო აკეთებენ და ძალიან ისეთი აკძალული ხერხებით ცდილობენ რაღაც სამუშაოების ჩატარებას, მაგრამ თქვენ უნდა აღუდგეთ ამას წინ, იმიტომ რომ არ შეიძლება ესეთი საფრთხე შეიქმნა თქვენ თვითონაც, იმიტომ რომ არის თვითონ ამ პროდუქციის, ანუ ამ მილების დამამზადებლის ოფიციალური დასკვნა, რომ ეს არის წყლის მილები და გაზის მილების შეყვანა, როგორ შეიძლება ამით განხორციელდეს. ამიტომ თქვენ უნდა შესაბამის კომპეტენტურ ორგანოებს დაუკავშირდეთ, ატეხოთ ამაზე ერთი ამბავი, იმიტომ რომ ეხლა თქვენ ცხოვრობთ იმ კორპუსებში, ესენი არიან მტრები და აკეთებენ სამტრო საქმეს, იმიტომ რომ ეხლა ამას რომელი ქვეყანაში, აი მე არ ვიცი სადმე ესეთი რამე ხდება, აი ნამდვილად თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ესეთეს სივრცეში სადმე ესეთი რამე გაკეთებულა, რომ პლასმასის მილებით გაზიფიცირება მომხდარიყო, ან უკრაინაში, ან რუსეთში, ან აზერბაიჯანში, ან სადმე მომხდარა ეგეთი რაღაცა? მე წეღანა ვთქვი ბატონო ნიკოლოზ, რომ სოფლიო პრაქტიკაში ISO სერტიფიკატით და იმ DSTS ქვეყნების ში მოქმედი კანონმდებლობის თანახმად დაშვებულია პოლიეთილენის მილის შეყვანა მხოლოდ და მხოლოდ სამსართულიან
Binași, sadat scorops, erti ojah. Nu, ești gasa gebie, ho. Erti ojah, șida. Corpușii, roți, șida, ești gasa gebie, toșei. Ar, corpușii ar șida. Corpușii ar gebie, binași, vița. Marto, erti ojah, șida, ești gasa gebie. Da, soplio practica și Švicar tuze zemo, certul gazier și. Treva de altres, și gibe ruse, și gibe Europa și holot, holot, dam holot. Dar amerul moxte, să aici, cuaris răgat să albați o baro răgat să mă gâncu moxte, răgat subedurăm. Sâd mi-ți duvat, mașii, ho? Erta derti damța oirăci ile bai, jos mă utxa utor metriani cădeli, imcas casam artis carșemo, da sâtum bi receiveri, ara naclep. Ei vii tirot cu ei, erterti aseti sâd guris. Susa da e me ormetian sadvet ku eni me didi metsadineobit gaketta ek kedeli gaketta ormave lestan nadzaladevis amashi sokaris isa movitkhove ro gaketebuli kho kedeli da is satumbi receiveri gat arunda ipos 60 metrze akhlos mosakhleobaz mosakhleobisagan da unda ipos advili gadakhuris kvesh vinaidan apetkebis dros am receiveris apetkebis dros apren am receiveris moxtes kholda khol vertikalot maglo მოკლედ ძალიან ცუდ გომარეობაში ვარ, ძალიან ცუდი მემკვიდრეობა დაგვიტოვა ჩვენ წინახელისუფლება, მაგრამ უკვე ხალხი დაიღალა ამ წინახელისუფლებაზე საუბრით, ნუ ყველამ კარგად ვიცით ვინ იყო და ამიტომ შევცვალეთ ეს ხელისუფლება, ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია, მე მართლა ნამდვილად დღეს ქალაქის ხელმძღვანელობა და ქალაქის მართვა არის ძალიან ძიმე, იმიტომ რომ აი ამდენი პრობლემები როდესაც დაგხვდება შენ და ჩვენთან მოსახლეობას ძალიან დიდი მომთხოვნა, ყველაზე საგანგაშო რა არის, იცით? დღევანდელი მედია, რომელიც აი პრობლემატიკას აშუქებს, სოციალურ თემატიკებს, ხო? ეს ახლა გაზე და მეტროზე და იმებზე რა პრობლემები ვისაუბრეთ, მაგრამ ისეთი სიუჟეტები გადის, ვიტომ ხიზილალიან პურზე იყო ეს ხალხი გაზდილი და ისეთი მდგომარეობა იყო შექმნილი ჩვენს ქვეყანაში, რომ ხალხს არც ნაგავში იქექებოდა, არც სოციალური პრობლემები ჰქონდა, ყველა კარგად ცხოვრობდა და როშე 2012 წლის მერე ისეთი ძიმე პერიოდი დადო, ყველა გაღარიბდა და ყველა გაღატაკდა. Rato ara shukhebda is talk show-ები და ის მედია საშუალებები იმ სოციალურ ძიმე ფონს, რომელიც იყო ქვეყანაში. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ესეც დაწნეხი არის, ესეც დაწოლა აქ და ამიტომ ქალაქის ხელმძღვანელობამ უნდა გადაწყვიტოს რაღაც პრიორიტეტები უნდა დასახოს. Ყველა ერთბაშად ვერ პრობლემა ვერ აღმოიფხრება, ხო? რაღაცა უნდა მოხდეს კლასიფიკაცია, რომელი უფრო ადრე უნდა გადაწყდეს, იმიტომ რომ იმის არ გადაწყვეტა შეიძლება საგვალო შედეგი გამოიღოს და შემდგომში. Მე მინა მოსახლეობას მიმართო, რომ თუ კი რაღაცა პრობლემები გაქვთ, დამოუკიდებელი ექსპერტი ბატონი გიორგი ნიკოლაიშვილი, რომელიც მუშაობს ამ საკითხზე, სრულიად უსასყიდლოდ დაგეხმარება, ის არის დამცველი დედაქალაქის მოსახლეობისა, არაერთი აი ამ ტკივნეული საკითხი წამოწია, ის არის ექსპერტი ამ საკითხში და მინდა, რომ აი ხა თქვენ რო დაკავშირებოდით მას, მე მგონი აი თემქის მოსახლეობის წარმომადგენლებს მინდა მიმართო, იქ მე მგონი არ მოხდებოდა აი ამ პრობლემის დაშვება. ანალოგიური პრობლემა იყო ტოლვილების დასახლებაში, ავაზის უბანში გაზი არ შეყავდათ და უბრალოდ ერთი უთხარი ყას გაზს მიუთითე, რომ ამ მოსახლეობას რა გააკეთებია, როგორ გააკეთებია, დაეხმარე. Ერთ სიტყვით, მე მუდამ ვარ მზად, ხალხის სამსახურში ვიდგე და დავეხმარო ყველა იმ გაჭირვებულს, რა პრობლემაც არ უნდა ქონდეს ამ ტექნიკურ საკითხებში. არანაირი ანგარება, ყველანაირი ანგარება. ეს ერთი წამი, ბატონო გიორგი, ახლა ეს საბჭო იყო ადრე შექმნილი მერია საქალაქო სამსახურთან, რაც ექსპერტები იყვნენ. თუ მე მგონი თუ არ იყო ეს. არა, ეგეთი არ ყოფილა ესეთი რაღაცა. არ ყოფილა, ნამდვილად არ ყოფილა, თორემ მეცოდინებოდა.
magram ertii ragat. Ise cargi ikteba, me magalitat eset idea makrob. Eha, tu ki chven ver vaqtet ayam ekspertebis dasakmebas. Ragatsa sabjo mains gaaketet rom, ragatsa shendgomshi igive ragatsa sakitkhebi ro ari ekspertebi, arkitektorebi, samsheneblo dargi specialistebi ro ragatsa azrebi gavitvalisinot, imetoro dghes rasats xteba Trabzonta ayam gavsat Tbilisi. Eha, chven qolapers vertsat ver moitsavt, magra im shendgomobebi rats ari, ginats rats problemebia dedakalak satsobe da es qolapers ari imis shedegi ro specialistebis as aru ariziareb ის კაცი რო გაიგვიძებდა, რასაც უნდა იმასაკეთებდა, რაფერად უნდა იმათ შეღებავდა შენობას და სხვა რამეზე ხო ლაპარაკი ზედმეტი არის, ხო აი არ ვიცი ხა. ანდერსენის ზღაპარს და ამს გავსა თბილისი. ხო აი ნუ არ ვიცი ხა მე უბრალოდ არა მარტო შეიძლება კიდე საკითხავია რა დონის ლიფტები დგება თბილისში. როგორ ხდება მისი შემდგომი ექსპლუატაცია და თბილისის ლიფტების პარკი რომელიც ზოგიერთი 50-60 წელიწადია მუშაობს და მსოფლიო სტანდარტით ლიფტის ექსპლუატაციის ვადა არის 20 წელიწადი. აი ჩვენ აქ დავფიქრეთ. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მიდა მოგახსენოთ სტუმრობისათვის. მე შეგახსენებთ რომ ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, მე მისი წამყვანი Nicolae Jovanadze, დღეს სტუმრად ყავთ ჩვენ დამოუკიდებელი ექსპერტი გიორგი ნიკოლაიშვილი. ჩვენ ტრადიციულად შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს ხუთის ნახევარზე და სხვა საჭირბოროტო საკითხებს შევეხებით მიმდინარე კვირისა და მინდა მოგახსენოთ რომ იყავით იმედიანად პრობლემები მართალია არის ქვეყანაში მაგრამ გადაუჭრელი პრობლემა არ არსებობს და იმედს გვიტოვებ რომ ჩვენ ერთიანი ძალისხმევით ყველა პრობლემების გადაწყვეტას შევეცდებით მომოაკვირასაც საინტერესო სტუმარი გვეყოლება და საინტერესო საკითხებზე გვექნება საუბარი